ბიზნესთან დაკავშირებული მეკრთამეობის რისკის დონით საქართველო 197 ქვეყანას შორის მე-11 ადგილს იკავებს. ათეულში ბოლო ადგილზეა შეერთებული შტატები, პირველ ადგილზე კი ირლანდია. შეფასება 4 მთავარი კრიტერიუმით მოხდა, მათ შორის არის ბიზნესმენებსა და მთავრობას შორის ურთიერთობა, ანტიკორუფციული კანონები, მთავრობის გამჭვირვალობა და სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა მედიის როლის ჩათვლით. რაც შეეხება საქართველოს მეზობლებს, რუსეთი ამ ინდექსში 134, აზერბაიჯანი კი 140 ადგილზეა. ამერიკული კომპანია Trace International-ის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშს ეკონომიკის სამინისტროშიც გამოეხმაურნენ. რამდენიმე კრიტერიუმი იყო შეფასებისთვის განსაზღვრული, კერძოდ პირველ რიგში თუ რამდენად გამჭვირვალედ მუშაობს მთავრობა, ასევე რამდენად ეფექტიანად თანამშრომლობს ბიზნესთან, ხო არ არის ზეწოლის შემთხვევები, ასევე შეფასდა ანტიკორუფციული კანონმდებლობა და მისი აღსრულების ხარისხი და ბოლოს ასევე შეფასებული იქნა სამოქალაქო საზოგადოების ზედამხედველობის მექანიზმები. 197 ქვეყნიდან მე-11 ადგილზე გავიდა. ეს ჩვენ გვაძლევს იმის რწმუნებას, რომ ჩვენ ქვეყანაში ბიზნესის მხრიდან კორუფციის მოლოდინი ძალიან დაბალია. და დაბალია ეს მოლოდინი საერთაშორისო ორგანიზაციების გადმოსახედიდანაც და შესაბამისად ჩვენ ქვეყანაში დარწმუნებით შეგვიძლია კიდევ ერთხელ დადასტურებლად ვთქვათ, რომ ბიზნესის კეთება ძალიან ასე ვთქვათ მიმზიდველია და ამ მიმართულებით ბიზნესს არ აქვს არანაირი დაბრკოლება.